Ucraina ocupanța tavdaschmeb sigerie, saharo dartmebis shedegat, kveqnis energetikuli obiektebis mesamedim tsqobridan aris gamosuli. Ucrainuli mkharis mtkitsebit ocupanteps Khersonshi hidroelektrosadguri akt danagmuli da kashklis apetkebas gegmaven rats Kievis ganzxadebit katastrofulul shedegebs gamoitsos. Ucraina a agmosavlet is fronze ocupanta ierișeb sigerieps, samhrăci kic armatebul kontshetevebs ganagzobs, sa ocupatsio dzalebi Khersonis kidev erti kalakidan, Parislavidan gavidnen, kalaki datova adgilobrivi marionetuli administratsiis khemzvanelobamats, Ucrainis sheiaragebuli dzalebis generaluri shtabis informatsiit, polo erti tvis ganmalobashi Khersonshi 98 dasakhlebuli rayonia gatavisuplebuli. Ქვეყნის აღმოსავლეთსა და სამხრეთში აქტიური საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. Ჩვენი შეიარაღებული ძალები ინიციატივას ინარჩუნებენ. Კარგი შედეგი გვაქვს ხერსონში. Ოქტომბრის დასაწყისიდან ჩვენმა მებრძოლებმა ხელში ჩაიგდეს 31 ერთეული რუსული ჯავშან ტექნიკა, ათასობით ჭურვი და სამი თვითმავალი ტყვიებმფრქვევი. Ეს იარაღი ჩვენი მიწების გათავისუფლებაში დაგვეხმარება. Უკრაინის კონტრშეტევებით შევიწროებული ოკუპანტები ხერსონს დაუბენ და მოსახლეობად დნეპრის მარცხენა სანაპიროზე გადახავთ, რაც მათ მიერ მასშტაბური პროვოკაციის მოწყობის რისკს ზრდის. Უკრაინული მხარის მტკიცებით რუსეთ Cahokis hidroelectrosadguris agregate bida kashkali autanahmuli, romlis apetkebats katastrofulul shedegebs gamoitsves, Kievi Gaerosa da Eurokavshirs hese damkvireblebis gagzamnisken moutsodebs. Kidev ert seriozul problemas Kievs egret tsodebuli kamikadze dronebi ukmnis, romlitats okupantebi Ukrainis infrastrukturul obiektebs bombaven. Intensiuri dartkmebis shedegat energoobiektebis mesamedi mtsqobridan aris gamosuli, is gamots mosakhleobas elektroenergia shezguduli grafikit miezodeba. Ukraina Rusetistvis upiloto sapreni aparatebis gadatsemashi Iransa danashaulebs da Teheranistvis saertashorisho sanktsiebis datsesebas moitkhos. Teherani ki braldebas uarqobs da atsxadebs rom omis diplomatiuri gzis shechcherebas ucherts qars. Iranis sagareo sakmeta saministro უკვე მოუწოდა უკრაინაში მყოფ თანამოქალაქეებს ქვეყნის დატოვებისკენ. Kievში იმედოვნებენ, რომ უახლოეს თვეებში საჰაერო თავდაცვას მნიშვნელოვნად გააუმჯობესებენ, რაშიც მათ დასავლელი პარტნიორების მიერ მიწოდებული უახლესი სისტემები დაეხმარება. Უკრაინის თავდაცვის მინისტრის თქმით, დღეისათვის უკრაინის საჰაერო თავდაცვის სისტემები უკვე ანადგურებს სამიზნეების 60%-ს. დღეისათვის ჩვენი საჰაერო თავდაცვის სისტემები სამიზნეების 60%-ს აგდებს, ეს ეხება ფრთოსან და ბალისტიკურ რაკეტებს. რაც ეხება დრონებს, მათი ჩამოგდების მაჩვენებელი უფრო დიდია და კიდევ უფრო გაიზრდება. რამდენიმე თვეში ჩვენ მნიშვნელოვნად გავაუმჯობესებთ საჰაერო თავდაცვას. Ucraina რთული ზამთრისთვის ემზადება. Kievში არ გამორიცხავენ ოკუპანტთა საჰაერო იერიშების შედეგად ქვეყანა რამდენიმე თვე დენის, წყლისა და გათბობის გარეშე დარჩეს. Საფრთხე შესაძლოა ისევ დაემუქროს უკრაინიდან ხორბლის ექსპორტსაც. Პრეზიდენტ ზელენსკის თქმით, რუსეთის შავ ზღვაში ხორბლით დატვირთულ 150-მდე გემს ხელოვნურად აფერხებს, რაც მიზანმიმართულად ხდება. Უკრაინული პორტების გამბლოკვას რუსეთი თურქეთისა და გაეროს შუამავლობით დათანხმდა. შეთანხმებას ვადა ნოემბერში ეწურება და როგორც მოსკოვში აცხადებენ, რუსეთმა ის შესაძლოა აღარ გააგრძელოს.